ესაა მიხეილ სააკაშვილი მეათე საჯარო სკოლაში იმყოფებოდა პრეზიდენტის სკოლის მოსწავლეებს შეხვდა მიხეილ სააკაშვილმა დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა და განაცხადა რომ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა ყოველდღიურად გრძელდება ქუჩებს აკონტროლებენ კანონიერად დამოუკიდებლობა ჩვენთვის ეს არ არის ზოგადად ძეიმი და ეს არ არის ზოგადად დღევანდელ დღეს აღსანიშნავ ხოლმე და დღევანდელ დღეს გასახსენებელი დამოუკიდებლობა ეს არის ის რისთვისაც ჩვენ ყოველდღიურად ვიბრძვით იმისათვის რომ ვიცხოვროთ უკეთეს ქვეყანაში და მოგვეცეს შანსი უკეთეს მომავლისთვის. დამოუკიდებლობა არის თავისუფლება, რომელსაც ყოველდღიურად სამწუხაროდ დღეს ემუქრება ძალიან დიდი საფრთხე. და ჩვენი ამოცანა აი ამ საფრთხის პირობებში, აი ამ დიდი გამოწვევების პირობებში, ამ სოციალური გაჭირვების პირობებში, ამ პოლიტიკური კულტურის ჯერ კიდევ განვითარებლობის და ჩამოყალიბებლობის პირობებში. შევქმნათ ისეთი სისტემა, შევქმნათ ისეთი ქვეყანა, შევკრათ ისეთი გარემო, რომელიც საშუალებას მოგცევს ჩვენი ქვეყანა იყოს შეუქცევა და თავისუფალი და ჩვენი მომავალი იყოს შეუქცევა და დაცული. რომ ვერავინ ვერ დაგჩაგროთ იმის გამო, რომ სწორი უბნიდან არ ახართ, სწორი წარმომავლობის არ ახართ, სწორი ოჯახიდან არ ახართ, მათი გაგების სწორი ეთნიკური წარმომავლობის არ ახართ. არამედ შემოფხედონ, როგორ ისწავლეთ, რა უნარები გაქვთ, რა ნიჭები გაქვთ, როგორ აზროვნებთ და როგორ გიყვართ თქვენი ქვეყანა და თქვენი სამშობლო. და ჩვენ ქვეყანას აქვს ძალიან დიდი მომავალი. ჩვენ ვიქნებით თანამედროვე ევროპული ქვეყანა. აგერას კავკასიის რუკა, ჩვენ აუცილებლად ვიქნებით კავკასიის მთავარი დასაყრდენი ევროპაში ინტეგრაციის და მე ვლაპარაკობ კავკასიის ქედის აქეთაც და იქითაც, იმიტომ რომ იქაც ჩვენი მოძმე ხალხი და ერები ცხოვრობენ და ჩვენი მხარს აუცილებლად ასევე უხსნით გზას ევროპისკენ.